გამარჯობა, თქვენ უყურებთ Excel Orientals 16-ის ვიდეო გაკვეთილებს და ეს თემა შეეხება მარტივი ფუნქციების გამოყენებას Excel-ში. მაგალითად, დავდგეთ C-სვეტის ბოლო პირველ ცარიელ უჯრაზე, ანუ ბოლო შევსებულის შემდეგ და ავირჩიოთ Home menu-ში ბრძანება Auto 3. ჩამოვშალოთ ფუნქციები და ავირჩიოთ პირველი ბრძანება სახელად 3. სწორედ ამ დანების არჩევის შემდეგ გამოდის წარწერა ტოლია 3 C1-დან C6-ამდე, სადაც ორი წერტილი არის ამ სიმბოლო ამ უჯრების მისამართებს შორის, რაც გულისხმობს იმას, რომ მოინიშნა კლიანად ეს დიაპაზონი C1-დან C6-ამდე. Enter კლავიშზე დაჭერის შემდეგ მივიღებთ პასუხად აქ არსებული უჯრების ჯამს. იგივე ბრძანება შესაძლებელია კლავიატურის დახმარებით Alt ტოლობით გაკეთდეს. თუ დავაწყობთ Alt ტოლობას, მივიღებთ ტოლია 3 D1 D6. Enter-ი და მივიღებთ ასევე ამ რიცხვების ჯამს. ხოლო თუ მოვნიშნავთ რამოდენიმე უჯრას, დავაწყობთ კლავ Alt ტოლობას, ამ შემთხვევაში საერთოდ აღარ გამოდის ბრძანებები, ისე პირდაპირ ივსება მონაცემები და იწერება. ასევე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს შესაძლებლობა მოვნიშნოთ არა მარტო ვერტიკალში, არამედ ჰორიზონტალშიც დავაჭიროთ Alt ტოლობას და მივიღოთ სწორედ მათი ჯამები. თუმცა ამის გარდა ძალიან საინტერესო ახლავთ ფუნქციების შემდეგი ჯგუფი, რომელსაც ქვია მაგალითად ჯგუფი სახელად average, ანუ უბრალოდ ფუნქცია სახელად average. ფუნქცია average თვითონ მონიშნავს მის ზემოთ არსებულ ყველა უჯრას, დაკლიკავთ OK-ს და მიიღებთ რომ საშუალო რიცხვი, რომელიც არის აქ მოთავსებული, ანუ ამ რიცხვების ჯამი გაყოფილი რაოდენობაზე არის 6-ის ტოლი. ასევე გეტყვით, რომ შესაძლებელია მოკიდოთ ფორმულებს ხელი გვერდით და გამოწიოთ და ყველა უჯრაში დაითვლება შესაბამისად მის ზემოთ არსებული უჯრების საშუალო არითმეტიკა. თუ თქვენ გეხართ რომელიმე სხვა ცარიელ უჯრაზე და ისე იძახებთ ფორმულას, მაგალითად count number-ი და უკვე ცარიელი არეა შიგნით ხედავთ, შეგიძლიათ მონიშნოთ კონკრეტული უჯრები, დააჭიროთ OK, ანუ enter relax და მიიღებთ რომ ამ დიაპაზონში მოთავსებულია 56 უჯრა, სადაც წერია რიცხვი. თუ რომელიმე უჯრას უბრალოდ წაშლით, ნახავთ რომ დააკლდება 1. კიდევ წაშლით დააკლდება 1. თუ რომელიმეს გადააკეთებთ ტექსტად, ამ შემთხვევაში ნახავთ რომ ისიც მოაკლდება. ანუ ფუნქცია count-ი ითვლის რამდენი უჯრა, რომელიც შევსებულია რიცხვებით. არის ასევე ფუნქცია სახელად მაგალითად max-ი, რომელსაც თუ მოვნიშნავთ რაიმე დიაპაზონს, დავაწყობთ enter-ს, პასუხად მოგცემს ამ დიაპაზონში ყველაზე მაღალ რიცხვს. თუ აღვიჩევთ ფუნქციას სახელად mini, ბუნებრივია ხვდებით, რომ მოგცემს ყველაზე პატარა რიცხვს ამ დიაპაზონში. ამითი ყველაზე მარტივი და სწრაფი ფუნქციები Home menu-დან Excel-ში ამოწურულია. მადლობა ყურადღებისთვის.